Studia monitoris ახალი ფირმის რჩეული პირამიდა პრეზენტაცია რამდენიმე წუთის წინ დასრულდა. ჟურნალისტური გამოძიება კომპანია Centerpoint-ი ჯგუფის მიერ დაზარალებულ ადამიანებს ეხება. ავტორის თქმით, ფილმში ნაჩვენებია Centerpoint-ის მუშაობის სქემა, ფინანსური პირამიდა, რომელთაც დაახლოებით 6200 ადამიანი დაზარალდა. ასევე ჟურნალისტურ გამოძიებაში ყურადღება გამახვილებულია კომპანია Dexus-ზე, რომელსაც გასუწელს Centerpoint-ი მართვაში გადაეცა. Filmi ეხება Centerpoint ჯგუფის მიერ დაზარალებულ რამდენიმე ათასი ადამიანის პრობლემას. Ჩვენ რამდენიმე ადამიანზე დაყნობით ვეცადეთ, რომ აგვესახა თუ 2005 წლიდან დღევანდელ დღემდე Centerpoint ჯგუფი რა გარიგებებს შედიოდა მოქალაქეებთან და შემდეგ ასრულებდა თუ არა ამ გარიგებებით აღებულ ვალდებულებებს. Ჩვენ ვეცადეთ, რომ ყველა მხარის და ყველა ნიუანსი აგვესახა. Შევხვდით ასევე, როგორც Centerpoint-ის წარმომადგენელ რუსუდან კერვალის, ასევე იურისტებს, ექსპერტებს, ეს დოკუმენტები შევაფასებინეთ და ყველაფერი ამ ფილმში მოვაქციეთ და ერთად ვაჩვენეთ.